باقي سلامتی کام رو که نو قرب تو دو بار خستم از کسی سر مگید کنت ات و لازم و تونت زالیس جیش سمودیت داویز خود پیروهلی اکروس ریتریوری اکروس پری ریتریوری آریس میم دوبی چکویانی دا ایرت کولی ار گالچ نی ار نایری اگریسیا ولا زالیس آن گانس خول دیوا تاویسی شو باو رو بید تا اکس باو شو بید خاصیتی میوره لابرادور ریتریوری لابرادور ریتریوری آریس ایرترتی متخوندی جیشی تلس پسوپلیوشی რაღაც კონდა ეს ყველაფერი მათი დამსახურებაა. ამ ძაღლის ჯიში გამოირჩევა თამაშის სიყვარულით, შეუპოვრობით, დამცველობით და სანდოობით. მესამე, პუდელი. პუდელებს აქვთ განსხვავებული ბეწვის სტრუქტურა სხვა ძაღლებთან შედარებით. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მათ ბეწვი იშვიათად ცვლილად. პუდელები არიან ბედნიერები, ჭკვიანები და მშვიდები. მეოთხე, ირლანდიური სეტერი. ირლანდიურ სეტერს აქვს მუქი ყავისფერი ბეწვი. არიან თამაშის მოყვარულები, ენერგიულები და უყვართ ადამიანებთან ურთიერთობა. ასევე ისინი კარგი მონადირეებიც არიან. მეხუთე, ვიჟლა. ვიჟლა გავრცელებული არ არის სახლისთვის. ისინი გამოირჩევიან ენერგიულობით და განკუთვნილია ენერგიული ოჯახებისთვის, სადაც მოზრდილები ცხოვრობენ. მეექვსე, ნიუფაულენდის სახელწოდებით ბუნების დამცველი. ეს ჯიში მიიჩნევა ერთ-ერთ ინტელიგენტ ჯიშად მსოფლიოში. ისინი თავს გრძნობენ ბედნიერად, როდესაც ბავშვებს უვლიან. ასევე არიან კარგი დამცველებიც. მეშვიდე, კოლი. ისინი არიან საოცრად მხიარულები, გამოირჩევიან პატრონის სიყვარულით და თავისუფლად იცხოვრებენ ინის პირობებშიც. მერვე, ბულტერიერი. უსამართლოდ მიიჩნიეს აგრესიულ ცხოველად, რადგან ბულტერიერი სხვა ძაღლების მსგავსად არის იდეალური კომპანიონი. არიან მოსიყვარულეები და უყვართ ბავშვებთან თამაში. მეცხრე, ბიგლი. ბიგლი არის პატარა ზომის ძაღლი. არიან მშვიდები და იციან ოჯახის წევრების არჩევა, რომელიც განსაკუთრებით უყვარდებათ. მეათე, ბულდოგი. ბულდოგები გამოირჩევიან ერთგულებით და შეუპოვრობით. თუ თქვენ გყავთ ბულდოგი, თავისუფლად შეგიძლიათ მარტო დატოვოთ ბავშვთან, რადგან არიან ძალიან კომუნიკაბელურები და შეუძლიათ ყოველთვის ეთამაშონ მათ. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ. ნახვამდის.